ომანა იგარიკა ომანასე გარიკა. დამპლური თამაშების შემქმნელებისაგან ახალი სუპერჰიტის პოლიტიკური რემიქსი. ასრულებენ გოგი თოფაძე, თინა ხიდაშელი, გიორგი მარგველაშვილი და ბიძინა ივანიშვილი. მე ვარ გოგი თოფაძე, გამოვდივარ სცენაზე, არასოდეს ვისაუბრებ სოროსელთა ენაზე. შავ გრემანზე შავს ვამბობ, ქერას ვამბობ ქერაზე. ისეთ კომპრომატებს დავდებ, დაგაყენებთ სმენაზე. მე მაქვს კარგი ლიმონათი, ტარხუნის და მალინის. კაბინეტში დაიკიდეთ სურათები სტალინის. მომერიდეთ ყველანი, კოცო, ნათო, გზაზე რატომ მეღობებით? გამატარეთ კაცო! კიდე დაიწყე ხო დამპლური თამაშები? აკა დაბაუე. ომანა იგარიკა ომანა გარიკა ომანა იგარიკა ომანა გარიკა. მე ვარ თავდაცვის მინისტრი ხიდაშელი თინა. გარეთ ტანკებს დავატარებთ, ვერც კი შინა. საქართველომ რომ დაიდოს ევროპაში ბინა, ნეტავ გოგი თოფაძისთვის ეს შემაგნებინა. რესპუბლიკენებს ოცნების სახვეწარი რა გვაქვს? ვერ ხვდებით რომ თავი ჩვენი ინტელექტით დაგაქვთ. მთავრობაში მე და დათო ფრთებს ვეღარ გავშლით, თქვენს ნაკრებ კოალიციას ნაწილ-ნაწილ დავშლით. კიდე დაიწყე ხო დამპლური თამაშები თინა? აკა დაბაუე. ომანა იგარიკა ომანა გარიკა ომანა იგარიკა ომანა გარიკა. მე ვარ თქვენი პრეზიდენტი, მაქვს ქსოვის ტალანტი, თქვენი კონსტიტუციური წყობის მე ვარ გარანტი. დუშეთში თოხი ჩავარტყი, პარლამენტში ვეტო. ეს კაცი რას გადამკიდე, რა შეგწოდე ღმერთო? სექსით მაინც გავიმდიდროთ უბედური ცხოვრება. ქართველები არ ვართ ყველა, ნაცებიც და ოცნებაც. თუ გვინდა რომ მოვიშოროთ ეს ჭირი და ვარამი, წყობში ერთად უნდა დადგეს ბესელა და გვარამი. კიდე დაიწყე ხო დამპლური თამაშები გიორგი? აკა დაბაუე. ომანა იგარიკა ომანა გარიკა ომანა იგარიკა ომანა გარიკა ომანა იგარიკა ომანა გარიკა ომანა იგარიკა ომანა გარიკა. მართლა ომანა, მართლა სიგარიკა, მართლა ომანა და მართლა იგარიკა. გამატარეთ კაცო!